იყო ერთი პატარა უფლისული რომელიც მეგობარს დაეძებდა რომელიც ყავდა მას და თავგადასავლებში ხვდება ზუსტად იმ ჭეშმარიტებას თუნდაც ერთადერთი მეგობარი შეიძლება ყავდეს და ზუსტად როგორ უნდა გაუფრთხილდეს და როგორ უნდა იზრუნოს მასზე სხვადასხვა პლანეტებზე როდესაც მოგზაურობს რა თქმა უნდა ვერაფრით ვერ გადაუხვდებით ახლა ექსიუპერს და იქ თვითონ პლანეტაზე თავის სიმართლეა და პატარ-პატარა ჭეშმარიტებები პატარ-პატარა რა დიდი ჭეშმარიტებებია იმ პატარ-პატარა სცენებში შეიძლება ეს 2-3 წლის ბავშვმა ვერ გაიგოს ან ვერ გაძლოს 1 საათი უბრალოდ აქ მაგრამ მე ვთვლი რომ 7 წლიდან ჩვენ გვიწერია აფიშაზე პლუს 10 მაგრამ მე ვთვლი რომ 7 წლიდან ზემოთ დადებითი ემოციით გავა ამ დარბაზიდან ყველაზე სასია მონო ამ პროცესში ის არის რომ რეჟისორი ყველა მეორე წუთს არ გეუბნება ხოლმე სცენაზე ადიო იმიტომ რომ ახლა ეს ხუმრობით რა თქმა უნდა დასრულებულ სცენას რო ღებულობ და რო იცი რომ რამდენი გაქვს ამაზე ნაფიქრი რამდენი გაქვს ამაზე ნაცვალები ღამე რო ფიქრობ ეს ესე ხო არ გამოვა აი აბსოლუტურად გადახლართული რო ხარ ერთმანეთში და ჭუჭყი და ხმაური რო არ გამოდა გამოვიდეს და საბოლოო შედეგს რო ხედავ რა ამა თუ იმ სცენის რო ეს გამოვიდა ამაზე დიდი სიამოვნება და ამაზე დიდი ესე ვთქვათ кайფი რეჟისურას მე ვთვლი არა აქვს მე რეჟისორი არა ვარ მაგრამ ეს განცდა გამოვცადე ზუსტად აქ თოჯინების თეატრში